ყვავილების ახალი მაღაზია ბორჯომში. მრავალფეროვანი არჩევანი და განსაკუთრებული შეთავაზებები. ბორჯომში ყვავილების მაღაზია გარდენია გაიხსნა. მაღაზია მომხმარებელს ყვავილების ფართო არჩევანს. სხვადასხვა ფერის ჰოლანდიურ ბარდებს, ასტრემერიას, მიხაკებს, ქრიზანთემებს, ტიტებს, გვირილებს და სხვა ყვავილებისაგან დამზადებულ თაიგულებს და კომპოზიციებს თავაზობს. სასაჩუქრე, შესაფუთი მასალის და მისალოცი ბარათების ფართო არჩევანით. შეკვეთა შესაძლებელია მაღაზიაში მისვლით, საკონტაქტო ნომერზე დარეკვით და Facebook გვერდის საშუალებით. მოქმედებს ადგილზე მიტანის სერვისი. გახადეთ მილოცვა უფრო ეფექტური და ორიგინალური. გარდენია ბორჯომი.